წლების შემდეგ ტყიბულს კონცერტით ლეგენდარული ანსამბლი ორერა და ბიძინა მახარაძე ესტუმრა. მუნიციპალიტეტის თეატრში შეკრებილი მაყურებლის წინაშე ანსამბლი ორერა ორსაათიანი პროგრამით წარსდგა. სოლისტებმა ძველი და კარგად ნაცნობი სიმღერები, რომლებზეც ერთ დროს თაობები იზრდებოდა მონატრებული მსმენელისათვის, კიდევ ერთხელ კვლავ გააჟღერეს. ღონისძიება საქართველოს ეროვნული ფილარმონიისა და ნაწილობრივ კულტურის სამინისტროს ინიციატივით გაიმართა, რომელსაც მხარი აქტიურად ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელმა და საქნახშირი GIG ჯგუფმა დაუჭირა, რომლის ფინანსური მხარდაჭერითაც მოხერხდა აღნიშნული საღამოს ჩატარება. იყო კონტაქტი ფილარმონიასთან, ხელმძღვანელობასთან, დაგვეხმარა ამაში, რა თქმა უნდა, GIG ჯგუფის ხელმძღვანელობა, მადლობა თამის გულისთვის, კულტურის სამინისტრო და ასე ერთობლივად კოორდინებული საქმიანობით თხოვეთ ბატონებს ჩამოგზავნეთ და მე მგონი შესანიშნავი კონცერტი იყო მაყოფილია ყველა. დაგვიკავშირდნენ და მოვიწვიეთ, რა თქმა უნდა, ჩვენიერი კონცერტი გაიმართა. დაგვახსენა ძველი დრო, საუკეთესო და ალბათ მომავალიც ასევე საუკეთესო იქნება ჩვენს ქალაქს და ჩვენს ქვეყანას. საღამო ძალიან თბილი და სასიამოვნო ემოციებით დატვირთული გამოვიდა და შესაბამისად აღფრთოვანებულმა მაყურებელმაც კონცერტი დადებითად შეაფასა. სიტყვებით არ ყო, ისეთი ბედნიერი ვარ და ისევ აღფრთოვანებულა. ასეთი კონცერტები მე მგონი ბევრი უნდა ჩატარდეს ჩვენთან ქალაქში და ჩვენ მოკლებული ვარ ტყიბულელების ყოველგვარ ასეთ კონცერტებში. მრავალწლიანი პაუზის შემდეგ წელს ორერა კვლავ ამოძრავდა და საქართველოს სხვადასხვა რაიონში კონცერტებს მართავს. ანსამბლმა კონცერტები უკვე გამართა ქუთაისში, ბოლნისსა და დმანისში. როგორც ისინი ამბობენ, კონცერტები იმართება იმისთვის, რომ ქართველ ხალხს კიდევ ერთხელ გაახსნენ ქართული სული, სიმღერები და აღორძინონ ის მუსიკალური ტრადიციები და სტილი, რომელიც წლების მანძილზე მათ ჩამოაყალიბეს. ჩვენ ისე მეორე მოსვლა გვაქვს, აღორძინება გვაქვს ჩვენი სახლოვანი ახალგაზრდების სახით და ჩვენი სურვილია რომ გააგრძელონ ეს ქართული ესტრადის ის ტრადიციები, ესე იგი რა მელოდიურობა, რომელიც დაიკარგა. და მე ვამაყობ იმითო რა ჩემი ახალგაზრდები, აგერ ბიჭები გვერდით ამოგვიდგნენ და შესანიშნავად გააგრძელეს ეს ჩვენი ტრადიცია. არაჩვეულებრივი ქალაქია, მაყურებელია ძალიან თბილი, ძალიან ესე იგი ფაქიზი. და უყვართ ობიექტურად გარჩევა, რა ნამდვილი, რა არ არის ნამდვილი. კონცერტი ეროვნული ფილარმონიის წარმომადგენელს ლადო ხელაშვილს მიჰყავდა. ხალისან საღამოს კურიოზებითა და პაროდიული ნომრებით ბიძინა მახარაძე კიდევ უფრო ახალისებდა. აი ნახე დღეს ხალხი ტიროდა. მე ნახე რომ ცრემლებს იწმინდა და ბავშვებისთვის ეს არის დიდი მაგალითი. ქართული სიმღერები, ქართული სული, ეს არის ორერა არის ქართული სული ფაქტიურად. ხო და აი გვინდა რომ აი ეს გავაკეთოთ მომავალშიც. და ერთ-ერთი ეს ტყიბული იცი თქვენ რომ ძალიან კულტურის ცენტრია, ერთ-ერთი წამყვანი. ხო და გვინდა რომ ავაღორძინოთ. იცით რა არის, გავა დრო და მე ვიღაცა შეაფასებს ამ გასტროლებს. დღესდღეობით შეიძლება ნუ რა არის ახლა. ორერა დადის საქართველოს დიდი ამბავი, ხო? მაგრამ ამ ეტაპზე ეს ძალიან დიდ რაღაცას ნიშნავს და მე მიხარია რომ ამ საქმეში მონაწილეობ. მრავალწლიანი პაუზის შემდეგ ტყიბულში ორერა უკვე მეოთხედ იყო და ამჯერად მაყურებელმა სცენაზე ძველი თაობის სოლისტებთან ერთად ახალი თაობის შემსრულებლები იხილა. მე მაყურებელს წარუდგინე ახალგაზრდა შემსრულებლები, ჩვენი ანსამბლის სოლისტები, არაჩვეულებრივი პიროვნებები და ნუ ანსამბლს ესეთი წესი აქვს და ტრადიცია რომ ჩვენ სიმღერებზე არიან აი ეს ბიჭები, აღზრდილები და რომ მოვიდნენ ანსამბლში, თითქმის მზად იყვნენ. ძალიან ცოტა ხანი დაგჭირდა რეპეტიციები, რომ ისინი ესე იგი პროგრამაში ჩამჟდარიყვნენ. ესეთი ადამიანების გვერდით ხომ ძალიან ძნელია, ძალიან სასიამოვნოა, ძალიან საპასუხისმგებლოა, მაგრამ
ღმერთის სწავლობით იმდენჯერ მომიწვია, რომ მივეჩვი ამას და თითქოს რაღაცა შეგუების მომენტი გადავლა. ძალიან აქტოვანებული ვარ თვითონ მაყურებლით, საზოგადოებით ძალიან თბილი დახვედრა იყო, არაჩვეულებრივი გამოხატვა იყო იმ სითბოსი და სიყვარულის, რაც ჩვენ სცენაზე ვიდეთით და მაყურებლისგან მოდიოდა, ეს კიდევ უფრო დიდ სტიმულს გვაძლევდა, რა თქმა უნდა, და სიამოვნებით, როგორც პირადად მე, ასევე ნებისმიერი ჩვენი წევრი ანსამბლის, კიდევ ხშირად და ხშირად სიამოვნებით გეწვევით. ანსამბლ სიმღერები 28 ენაზე 90-ზე მეტ ქვეყანაში აქვს შესრულებული. მათი სტილი კი ფოლკლორისა და თანამედროვე ესტრადის სინთეზის შერწყმას წარმოადგენს, რომელმაც მსოფლიო აღიარება მოიპოვა.